ანა საღამშიდობისა. საღამშიდობის. გილოცავ პირველ რიგში საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი დღეს. მეც გილოცავ თქვენ მოყვარესაც ურაცა და განსაკუთრებით თქვენ გუნდს ურაცა. მაგრამ დამოუკიდებელი საქართველოსში დამოუკიდებელი მედიის არსებობისთვის ძალიან წარმატებულა და ძალიან ბევრს იბრძვით და მადლობა თქვენ ძალიან დიდი ძალისხმევისთვის. მოგეთ ეს გზა როგორც აღმოჩნდა არ არის რაღაც ეს სასრული გზა, არის დაუსრულებელი მუდმივი ბრძოლა ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ხარისხის დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად. ნანა მადლობა დიდი. ნანა კითხვით გადმოვალთ თქვენთან, ჩვენ საუბრობთ დღეს მოკლედ პირველი რესპუბლიკის შესახებაც ვისაუბროთ, ასე ვისაუბროთ იმისთვის, რომ დამოუკიდებლობას სხვადასხვა ასპექტი აქვს, ეს იქნება ეკონომიკური, კულტურული, სოციალური დამოუკიდებლობა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ჩვენ ვიდეოში ვნახეთ, რომ მათ შორის პანდემია, რომელიც არის მსოფლიოში და ყველაზე რთულად პირადად თქვენი მაგალითთან გამომდინარე შეეხო ხანდაზმულებს. აი ამ მიმართულებით გვინდა თქვენთან საუბარი, ამდენად არიან ისინი დამოუკიდებლები, რა გამოწვევების წინაშე დგანან, ის საკითხები, რაც ჩვენ ვიდეოში ნახეთ, დაიმატა თუ არა კიდევ რამე პრობლემები თქვენს ყოველდღიურობაში, როდესაც მათთან აქტიური კომუნიკაცია გაქვთ, რა არის ის საჭიროებები, რომელიც მათ აქვთ და რა საჭიროებებზე ვერ სცემს ადეკვატურ პასუხს ჩვენი სახელმწიფო. მადლობა შეკითხვისთვის და ჩვენ ხე ხანდაზმულ მოსახლეობას განსაკუთრებულად ვულოცავ ამ დღეს კიდევ, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი ყოველდღიური შრომა გაერეს იმისთვის, რომ და ბევრი წინააღმდეგობაც იმისთვის, რომ ეს ქვეყანა მაინც როგორ იქნება, გვაქვს რომელიც ისე ჩვენ ძალიან ბევრ შრომობთ, რომ იყოს უკეთესი, მათ ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული, თუმცა სამწუხაროდ მათი შრომა ჩვენ როგორც საზოგადოებამ და ხელისუფლებამ ვერ და არ დააფასა, იმიტომ რომ ისინი როგორც თქვენ თქვით ვიდეოშიც როგორც ახსენე, მხოლოდ არიან რაღაც 220 ლარიანი პენსიის ამრა, რაც დღეის მონაცემებითა და არც მაგამდე და ახლა დაუფასებელი ლარის პირობებში ნამდვილად ვერ უზრუნველყოფთ მათ კონდეთ არჩევანის თავისუფლება და იცხოვრონ ისე როგორც მოკლედ მათი გადაწყვეტილება, ან მოკლედ მათი რაღაცა გეგმა იყო, ხო, ახალგაზრდობაში სამწუხაროდ და მე ძალიან გული მწყდება, ჩვენ არც ახლა გვაქვს ძალიან ნათელი გეგმა და ხედვა, რომ ხელისუფლებას აქვს გააზრებული დაბერების პოლიტიკა, არა და ყველა ჩვენც კი, რომლებიც ახლა ხო ესე კი ახალგაზრდულად გამოვიყურებით, ან შედარებით უფრო შუა ასაკის ადამიანები გიყურებენ, ესე კი დაბერების ასაკი 60 წელი მოდის მალე, ანუ ყოველწლიურად ჩვენ უახლოვდებით ესე კი დაბერების ასაკს და ჩვენ შეიძლება ზუსტად ესეთი დაუცველ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ, აღმოჩნდეთ კი არა, ხელისუფლებამ აღმოგვაჩინოს, როგორც ხო ჩვენ ხანდაზმულები ხვავს, საერთოდ ყოველ დღის წესრიგებს მიღმა ყოველთვის და ისინი სამწუხაროდ ხათაშორის ის რაც საშეღავად პოლიტიკას ესე იგი ხელისუფლება გაატარა, ძალიან პრინციპში მისასამებელია, ხო, ესე იგი გადასახადებისგან გათავისუფლება კომუნალური და ასე შემდეგ. ამ შესახებაც კი ინფორმაციას ეს ხანდაზმულები პანდემიის პირობებში იგებდნენ ძალიან გვიან. ძალიან გვიან და საინტერესო იყო ძალიან ერთი ფაქტი, რომ ჩვენ სატელეფონო ინტერვიუების დროს, როცა გვეუბნებოდით, რომ იცოდნენ თუ არა ამ შეღავათი შესახებ, ბევრმა მათგანმა არ იცოდა და მართლა აბსოლუტურ მოულოდნელობამ არ იცოდა ბევრმა არა. და ვინცაც გაგონილი ჰქონდა, დაბეჭდებს არც შეეროდა, რომ იყო სიმართლე. და გულ დასაწყვეტია და გულ საკლავია, რომ მათ სახელმწიფოს იმდენად არ ჯერათ, რომ ხელისუფლება რასაც ფირდება, იმიტომ რომ ბევრჯერ იხილა, ხო, განსაკუთრებით იმ ჯგუფმა იმედ გაცრება სხვადასხვა სახელმწიფო ჯგუფების მხრიდან, ესეც არ ეგონათ, რომ აი მართლა მოუხდნენ თუ არა კომუნალურ გადასახადებს. და ჩემთვის ახალ შემაშფოთებელი კი არა და ძალიან გულ დასაწყო და გასაკვირი იყო მაგათი ეს დამოკიდებულება, მაგრამ ფაქტია. ნანა, თქვენ როდესაც ვიდეო ჩაწერეთ, მთელი რიგი საჭიროებები ახსენეთ, მათ შორის იყო მობილურის და ტელევიზორის აუცილებლობა. საინტერესოა, თუ გამოჩნდა დამატებით სხვა საჭიროებები, რაც ხანდაზმულ ადამიანებს ესაჭიროებოდათ თქვენს მუნიციპალიტეტში და საერთო ჯამში როგორი იყო მოქალაქეობის ჩართულობა?
Да, видеш, როცა საუბრობდით, ესე იგი, მას მე პრინციპში ცოტა დრო გავიდა, მაგრამ მე კარგია ის, რომ საზოგადოებრივი დონაციებით ყველა ხანდაზმობს, რომელსაც ჩვენ მუნიციპალიტეტში არ ქონდა მობილური ტელეფონი, ანუ კავშირი სამყაროსთან და გადაუდებელ დახმარების მიღების შესაძლებლობა, ყველა ხანდაზმობს უყიდეთ ტელეფონ და ძალიან დიდი მადლობა ყველა ესე იგი დონაციის გამოყენებს, იმიტომ რომ როცა სამწუხაროდ ხელისუფლება ვერ იყოს რომ სრულად პასუხისმგებლობას ამ ჯგუფზე, ამ სხვა ჯგუფებზე, სამეურნეო მოხალისეები ძალიან მზად არიან ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა ყველას ვერ გაწყდება ეს დონაცია და სიღმართ მუნიციპალიტეტის იქით ჩვენ ტელეფონები ხარისხულობის არ გადაგვიცია, იგივე იყო ტელევიზორებზე, თუმცა ტელევიზორი არასაკმარისი რაოდენობით შეგვიკრავდა, მაგრამ ძალიან იმედია რომ მივაწვდით. რა საჭიროებაც დავინახეთ ამ განსაკუთრებით ეს ტელეფონების გადაცემის პროცესში იყო ყურადღების და მათი რესოციალიზაციის მოთხოვნილების საჭიროება. Да, აღმოჩნდა რომ ესე იგი განსაკუთრებით ეს ბოლო დღეებში თვითონ ესე იგი ეს ხანდაზმულები თავისი ინიციატივით, როცა იგებენ როცა ნისკაპში ასევე არის ხანდაზმულთა კლუბი, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ ამ სივრცეში ამ სხვადასხვა ინტერესების მქონე ხანდაზმულებს შეუძლიათ მოვიდნენ და მაგალითად კულინარის კლუბში, ან ისტორიის კლუბში, ლიტერატურის კლუბში და სხვადასხვა აქტივობებს გეგმახომ ეს ინტერესთა კლუბები ხანდაზმულების და თვითონ ხოლმე ამ კლუბებში გაწევრიანება. ერთი პრობლემა და რაც მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ ტრანსპორტირების პრობლემა ხომ ესე იგი შიდა რეგიონებში, ხო, თვითმმართველობებში, სოფლიდან სოფლამდე და ისედაც სოფელში დიდ მაძირს ეს ხანდაზმულები ფეხით ვერ გადიან. ნაწილი ხო ჯანმრთელობის მდგომარეობა ვისაც აწუხებს და სოფელს შიგნით გადაადგილების პრობლემები აქვს და ამიტომ ჩვენ ახლა მოგვიწევს რომ დამატებითი რესურსები მოვიძიოთ იმისთვის რომ ხანდაზმულთა კლუბის საქმიანობაში მეზობელი სოფლის ხანდაზმულებიც ჩაერთონ. იდეაში ეს არის მუნიციპალური სერვისი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ამას ვაკეთებდეს რა თქმა უნდა ადგილობრივი თვითმმართველობა, იმიტომ რომ ყველა აი და რა გიხარია და მოგწოს რა ესე იგი ევროპაში იქნება ეს თუ ამერიკაში ის კერა სხვადასხვა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში წარი უკვე ხანდაზმულთა დღის ცენტრები, სადაც ხანდაზმულები მიდიან და სხვადასხვა აქტივობებით კავდებიან. ანუ ესე იგი მუდმივად სწავლობენ და მუდმივად ერთვებიან კულტურულ ცხოვრებაში. ეს ჩვენთან არ დაწყებული და იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ამ მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი პირველი აქტიური დღის ცენტრი იქნება. დიახ, ნანა, ნამდვილად რომ სწავლა, განათლება და მითუმეტეს კულტურასთან დაკავშირებული ნებისმიერ საკითხს ასაკი არ აქვს. ბუნებრივია, აუცილებლად ნაკითხოთ, აი თქვენი გამოცდილების შესახებ, აი პანდემიამ რა გასწავლათ, აი ეს პერიოდში ბუნებრივია უფრო მეტად გამძაფრდა ის სოციალური პრობლემები, რომელიც ამ ჯგუფს ახასიათებს და ჩვენ გვაინტერესებს ზოგადად აი ამგვარი სოციალური სივრცის არარსებობა ქვეყანაში, უფრო თუ დავწუმანდებით თითოეულ მუნიციპალიტეტში, რა პრობლემებს ქმნის თუ არა ეს კომუნიკაციის პრობლემას, თუნდაც საკუთარი ასაკთან მიმართებაში სახელმწიფოს დამოკიდებულებას, რა პრობლემებს ქმნის და არის თუ არა გამოსავალი მსგავსი სივრცეების არსებობა იმისთვის, რომ რაღაც სოციალური იზოლაცია არ მოხდეს, რაც ბოლო დღეების და ბოლო თვეების განხილვის აქტიური საგანია. ძალიან კაი შეკითხვა იყო, იმიტომ რომ ამ პანდემიამ გვაჩვენა, რომ ჩვენ საზოგადოებაში ხანდაზმულებს უყურებთ როგორც ხორცმეტებს. ანუ საზოგადოების რაღაცა დამატებას, არასაჭირო დამატებას, ანუ ერთი იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გავიგეთ განცხადებები მათ შორის ეკრანებიდან საფრთხეო და მე ძალიან გულიწყლება ხოლმე რომ მოკლედ ეთერს უთუოდ ხოლმე ეგეთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ რომ ისინი მაინც დასასრულებელი არიან. ჩემთვის აი გასაკვირია და შემაშფოთებელი არის, აი არ ვიცი, ყოველად არა ადამიანურია ეს დამოკიდებულება ცოცხალი მოკლედ მოქალაქის ადამიანის მიმართ. გვაჩვენა რომ აი როგორი გაწყობა თქონდა ჩვენ გუნდს, რომ სამწუხაროდ ხელისუფლებას ეგრე უყურებს, როგორც სამსრულებელ ჯგუფს და მაგითო მარტო არჩევნების წინა დღეებში არის ახლა ისინი და წინა თვეებში ან წინა კვირაებში არის ახლა აქტუალური ჯგუფი და დანარჩენ შემთხვევაში ყველა მხრივ მოცილებული აქვს ზრუნვა ამ ჯგუფზე, ხო? იმიტომ რომ თუნდაც რაც თქვენ თქვით, რომ ესე იგი არ არსებობს ხანდაზმულთა დღის ცენტრები, მათი რესოციალიზაციისთვის და ჩვენ ხუჭავთ თვალს და ვამბობთ, რომ ეს არის ნორმა, რომ ისინი მთელი დღე ისხდნენ სახლში და მხოლოდ ჰქონდათ ბებიის და საყვარელი დედის ან საყვარელი ბებიის სტატუსი. მის იქით როგორც ცოცხალ როგორც მუდმივად განვითარებულ ესე იგი განვითარებად ადამიანს და მოქალაქეს ჩვენ არ უყურებთ და ესეთი ცენტრების არ არსებობს და ესეთი ცოდნისკაფე როგორიც არის, ხო, ესეთი ცოდნისკაფე ახალგაზრდული სივრცეა ძირითადად, შეიძლება თქვას რაღაცა ცირალ უკვე სათემო სივრცეს გაჩნდა.
ეგეთი სიმწები შეფრეს მათ შორის მოქმედი ერთადერთი ხელისუფლება მე მახსოვს 2012 13 წლებში ან ისდნენ რომ აი ნაცასი ახალგაზრული ცენტრი რაც სამწუხაროდ ერთიც არ არის აქამდე გაკეთებული ხო შეხოში ჩვენ არ ვიცით მუშა ახალგაზრული ახალი ცენტრები ან ესე სიმწე შეახალგაზრული სიმწეშიც კი სადაც არსებობს ხო ანუ ძველი ახალგაზრული სიმწეები ახალგაზრდა მოთა ესე იგი რესოციალიზაცია და ინტეგრაცია იმიტომ რომ ჩვენ ვეცადეთ ესე ძალიან კარგად გამოდის ხო ესე იგი ახალგაზრდების და ბავშვების და ახალგაზრდების პროგრამების საგანმანათლებლო პროგრამების ერთადერთმა არის მარცხლა ხელისუფლების გასაკეთებელი ანუ ჩვენ ძალიან კარგია რომ სოციალური ნისკაფი ჩვენი ინიციატივით საზოგადოების ძალიან მაღალი მხარდაჭერით რისაც უღრმესი მადლობა საზოგადოების თითოეულ წევრს ვინც სხვადასხვა ტიპის კონტრიბუციას აკეთებს ხელისუფლებისთვის ასე იგი ახალი ინიციატივებისთვის მაგრამ ეს ერთეული ინიციატივა მხოლოდ ყოფნის ორ მაქსიმუმ სამ მუნიციპალიტეტს აი დარაჯაშო მაგალითად ხანდაზმულმა რომელიც ცხოვრობს საგარეჯოში რომელსაც ასევე არ აქვს ტელეფონი ასევე არ აქვს ტელევიზორი ასე რა შეუძლია საერთოდ ასე იგი რესოციალიზაცია ხო საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობის მიღება ხო და ეს პასუხისმგებლობა ბოლოს რა თქმა უნდა მაინც ესე იგი ცენტრალური გვინდა თუ არ გვინდა და ჩვენ ძალიან გვინდა იმიტომ რომ ესე იგი შემდგარი სახელმწიფო ნიშნავს იმას რომ იგი თანაბრად იღებს პასუხისმგებლობას განსაკუთრებით ახლა მიმდინარე მოწყობილ ჯგუფებზე ეგეც ჯგუფებზე თავს ხუჭავს და იმიტომ რომ ისინი ასე შეხოზულები არა სახლებში და ისინი ხმას არ იღებენ თავის უფლებებზე, იმიტომ რომ მათაც საზოგადოებამ დავაჯერეთ, რომ შენ იყოს სახლში, შენ ხმარ ამოიღო, შენ უფლებებზე და თუ ამოიღებ, ხოდაშორის რაღაცა წილად მიგრძნია ხომ რა საზოგადოება მერე ხელგაშლილი არ ხდება მათ პროტესტებს და მოთხოვნებს, იმიტომ რომ აი მათ შორის ხანდახან შვილიშვილებიც, ოჯახის წევრებიც, ის კი არა ძალიან სამწუხარო არა, უთხრათ შვილიშვილებსაც, ოჯახის წევრებსაც და სახელმწიფოსაც უფრო მეტი ყურადღება ხანდაზმულ ადამიანებს დიდი მადლობა ნანას სტუმრობისთვის და ამ თემებზე საუბრისთვის სამწუხაროდ დრო უკვე გვეწურება გადაცემის თუმცა აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემებს და შევეცდებით გავაშუქოთ სხვადასხვა ფორმატით მადლობა ნანა და წარმატებებს გისურვებთ ბუნებრივად საქმიანობაში მოკლედ ძალიან დიდი და გამიხარდება ასე ხანდაზმულთა ძალები ოჯახში ძალდობის საკითხებზე თუ შევეხებით იმიტომ ერთ-ერთი ძალდობის ძალიან სამწუხაროდ დაფარული მაგრამ ძალიან ინტენსიური ფორმა აუცილებლად რა თქმა უნდა ადამიანების უფლებები ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საკითხია